შაბათს 22 საათსა და 30. თქვენ ეს უბრალო თეატრი არ გეგონოთ. ეს არის თეატრი, რომელსაც ქვია ჩულანი. იგივე საკუჭნაო ქართულად. დაბა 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 დაბა. იაბა დაბა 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 დაბა. მე და გიორგი ცალკე გადასვლა გადავწყვიტეთ. რა? ვაიმე დედა. რა არის? რა იყო დედიკო? რა არის? რა ხდება დედიკო? შენ არ ინერვიულე მაგაზე დე თუ გადავედით ჩვენ ხშირად ყოველ დღე მოვალთ ხოლმე შენ. ნუ ყოველ დღე რა ეხლა დედა მოვალთ ხოლმე რა თქმა უნდა აი მაგალითად აი დედის დღეს მოვალთ წელიწადში რამდენჯერაც არის ერთხელ აი მოვალთ. როგორ ეხლა არ უნდა ეგ რა. შენ გეკრიბა ბიჭო ჯარი და ეკვეთე მტერს რა პრობლემაა რა. რანაირად ვიბრძოლო მეფეო, მთავარსარდალი არ მყავს. ჯარი დადის აი იქით აქეთ ვერ გებულობენ სად რანაირად უნდა განლაგდნენ. რომელი სტრატეგი მე მნახე და ალექსანდრე მაკედონელი რა გინდა? რო არ ვიცი ეს ბრძოლა იმიტომ ვზივარ და იმიტომ ვარ აგერ ჩემთვის თორე. რო ვიცოდე ბრძოლა ვიქნებოდი ინდუეთიდან იქამდე, საბერძნეთამდე გადაჭიმული, მაგრამ რო არ ვიცი ვარ იგვეთიდან ბოლნისამდე. ლაურა, რა ვარ მეტში ჩავარდი დაია, რა ვარ მეტში. არ ვიყავი ღირსი? უიმე, შენ გოგო ხარ გოგო. ღირსი გა შენ სოფლის ახალგაზრდობაზე მადლი გაქვს მოსხმული რას სიკეთე ბრუნდება დაია უკან. კი, კაცო, სიკეთე ბრუნდება, მიბრუნდება უკან, მაგრამ მე ქეგამაძრო ქანცი და. რას გულისხმობთ? რა, მე იცი რა კეთილი ქალია ლაურა, ან მაგაზე ვსვამ, შენ მომისმინე რა. ბავშვებს ვამეცადინებდი მუსიკაში, მაგაზე მეუბნე. მე და ჩემი ბუცეფალი მოვიწევთ თქვენთან. დახმოვანე. აგძვრა, ნალი აგძვრა, ნალი აგძვრა. ნალი აგძვრა, მეორეც აგძვრა. შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე ახალი შაბათის შოუ TV პირველზე. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკეთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.